არ გადავიხდი, ვერ დამიჭერთ. რატო ბაქიბუქობენ იმაზე, რისი თავიც არ აქვს. არ არსებობს, გამორიცხული არის, რომ ქართულმა ოცნებამ მოახერხოს ჩემი დაჭერა. ვერ დამიჭერთ, გამორიცხული და მეტიც გაგიწყდებათ ის ჯაჭვი, რომელიც მყარი გეგონათ. 23 თებერვლის დილას გამბედაობის ეს აქტი შედგა და ვიდრე მავანთა მიერ ასასინთა მთავარ ბასტიონად ალამუთად წოდებული შენობის ჯერ კიდევ ნებაყოფლობითი ტუსაღი საოფისე ციხესიმაგრიდან დროშას გადმოფენდა და პოლიციას შესძახებდა ოფისი ნელ-ნელა ივსებოდა სამართალდამცველებით. თუმცა მანამდე იყო ორი გაფრთხილება და მოწოდება ოფისიდან ნებით გამოსვლის თაობაზე. ბუნებრივია უშედეგოდ. მელიას აყვანის ოპერაცია მალე დასრულდა. თანამედროვე ალამუთად წოდებული შენობის მთავარ ოთახში აღმართულმა სახელდახელო ბარიკადმა მხოლოდ რამდენიმე წამი გაძლო. გავადრო და ვნებათაღელვა ალბათ შედარებით დაცხრება. თუმცა ახლა ამ კადრებზე თანამედროვე საქართველო მწვავედ კამათობს. და როცა პარტიის თავმჯდომარე ოთახიდან გაიყვანეს, თვალში ყველას სხვადასხვა რამ მოხვდა. მელიას გულშემატკივრებისთვის ამ კადრებში სისასტიკე ჩანს. მისი მოწინააღმდეგეებისთვის კი იდეალურად დაგეგმილი და შესრულებული აყვანის ოპერაცია. მხარდამჭერები ახლაც თვლიან, რომ პარტიის თავმჯდომარე თავგანწირვით იბრძვის. მოწინააღმდეგეები კი ამაყობენ სახელმწიფოთი, რომელმაც სამართალი აღასრულა და დააკავა დამნაშავე, რომელმაც სადა კანონზე მაღლა დამდგარიყო. ასე იყოფა აზრი ორ პოლიტიკურ ბანაკშიც, რომელთაგან ერთმაც 23 თებერვლის დილას პოლიტიკური ბრძოლის ახალი ეტაპი დაანონსა. პატიმრობით ბრძოლა არ მთავრდება, პატიმრობით ბრძოლა იწყება. მეორემ კითხვა, რომ სცადა ყველაფერი, თუმცა ასე თავადი სურვა ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარემ. არ გადაიხადა, დაიჭერეს. უпроსორად თვითონ დაიჭერა საკუთარი თავი. მმართველი პარტიის ამ განცხადებას თავისი ლოგიკა აქვს. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც 1 ნოემბერს საჯაროდ მოხსნილი და ხალხში თეთრი ხელთათმანივით ნასროლი ელექტრონული სამაჯური რაღაცით პოლიტიკურ სამართლებრივ დუელში გამოწვევას გავდა. თუმცა ვიდრე ქართული ოცნება მელიასთვის იმუნიტეტის მოხსნის თაობაზე გადაწყვეტილებას მიიღებდა და პროკურატურას ხელფეხს გაუხსნიდა, ამავე სამაჯურის მოხსნისთვის გაზრდილი გირაოს გადახდის ვადა თვენახევრის გასული იყო. რატომ არ იმსჯელეს ვადის ამოწურვისთანავე, ანუ დეკემბრის ბოლოს ამ თემაზე რთული სათქმელია. თუმცა მმართველი პარტიის მოქმედებებში, როგორც ჩანს, ბევრი რამ ამერიკულმა 6 იანვარმა შეცვალა. შესაძლოა ნახეს რა, რომ საკანონმდებლო ორგანოზე კაპიტოლიუმზე თავდასხმისთვის განვითარებული ამერიკული დემოკრატია ყველას უმკაცრესად სჯიდა, ქართულ ოცნებაშიც იფიქრეს, არც ქართულ საკანონმდებლო ორგანოზე მიტანილი იერიში უნდა დარჩეს დაუსჯელიო. თუმცა თავად დასავლეთის ლოგიკის ამ ჯაჭვით არ უხელმძღვანელია. ოპოზიციური პარტიის ოფისში ამავე პარტიის ლიდერის დაკავება დასავლეთისთვის კარგი სანახავი ვერ გამოდგა და წამოვიდა გზავნილები, საერთო სიტყვით შეშფოთებით. განსაკუთრებით მწვავედ ამ ფონზე შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება ჟღერდა. მოვლენებს ევროატლანტიკურ გზაზე უკან გადადგმულ ნაბიჯს რომ უწოდებდა. თუმცა მთლიანობაში საერთაშორისო პარტნიორები შფოთავდნენ პოლარიზაციაზე, საუბრობდნენ დიალოგის აუცილებლობაზე და ორივე მხარის თავშეკავებაზე. ასეთი იყო უკვე ამერიკის მთავრობის სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური პოზიცია. ჩვენ კვლავ მოვუწოდებთ ყველა მხარეს თავშეკავებისკენ, რათა თავიდან აიცილონ ნებისმიერი ქმედება ან რიტორიკა, რამაც შეიძლება გაამწვავოს დაძაბულობა ან მიიყვანოს დაძაბულობამდე. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას იმოქმედოს ევროატლანტიკური მისწრაფებების შესაბამისად. მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთი დიალოგისა და თავშეკავებისკენ ორივე მხარეს მოუწოდებს, კრიტიკის ობიექტი მაინც ხელისუფლებაა. ოპოზიცია კი, რომელიც პოზიციებს ახლა უკვე დასავლური შფოთვით იმყარებს, ბუნებრივია კმაყოფილებას ვერ მალავს. თუმცა ერთი კია, საბოლოოდ ყველა გზავნილი ერთ მისამართზე. ქვეყანა საქართველოზე მოდის, რომელიც რა და არავის პარტიული მემკვიდრეობა არ არის. და მაშინ, როცა პარტიულ ომებში ქვეყნის იმიჯი ზიანდება, წილი ყველას თავისი მიუძღვის. არჩევნების შემდგომ, ვიდრე ნიკა მელიას დააკავებდნენ, მმართველი პარტია დასავლურ ფლანგზე გზავნილების პოლიტიკურ რაუნდს პირწმინდად იგებდა. ოპოზიცია კი დასავლეთის პირდაპირ და მკაცრ ტონს არჩევნების ლეგიტიმურობისა და პარლამენტში შესვლის თაობაზე თვეობით აიგნორებდა. სახელმწიფო მდივანს თბილისში აქციით ხვდებოდა და ცხელ გაზაფხულთან ერთად აანონსებდა, რომ შეძლებდა დასავლური რიტორიკის სათავისოდ შეცვლასაც.
ხო იცით რომ ტყუილ არასოდეს არაფერს საუბრობ და ვლაპარაკობ. ახლა ჩვენ გვჭირდება ამ საქმის ბოლომდე მიყვანა. მოგვიანებით ოპოზიციის მცირე ნაწილმა სწორედ ამ დისტანციური ლიდერის თამაშის კვალი ამოიკითხა როგორც ნიკა მელიას დაუმორჩილებლობის აქტში, ისე მისი დაცვის გარშემო გაერთიანების იდეაშიც. ხალხმა, რომელიც ლეიბორისტების ოფისში არის, ერთმანეთ დაგვიდასტურეს, რომ ისინი თამაშობენ მიშას თამაშს. თითქოს ასე ფიქრობდა მმართველი პარტიაც, რომელიც თვალსად ევნებდა, როგორ მიჰყვებოდა ოპოზიცია გეგმას და როგორ მაგრდებოდა ამ გეგმის თანახმად დაუმორჩილებლობის აქტის შემოქმედი არა სადმე სხვაგან, არამედ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის ოფისში. იყო თუ არა პროგნოზირებადი მოვლენათა განვითარების ასეთი ჯაჭვი და დასავლური კრიტიკა. პრემიერ გახარიას გადადგომის შემდეგ ალბათ კიდევ უფრო მეტად. თუმცა ფაქტია, რომ მმართველი გუნდი ოპოზიციურმა გეგმამ სწორედ ნაციონალური მოძრაობის ოფისამდე მიიყვანა და დასავლეთიც შეშფოთებით ალაპარაკდა. ამიტომ ლეგიტიმურად ჩნდება შეკითხვა: 8 წელი რომ მართავ, გაქვს თუ არა უფლება, რისკი ვერ გათვალო და ასე მარტივად წამოეგო ანკეს. თუმცა პოლარიზებით შეშფოთებული დასავლეთისთვის ქართულ ოცნებაში ასეთი პასუხი აქვთ. პოლარიზაციას განაპირობებს არა ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების ყოფნა ციხეში, არამედ დამნაშავეების ყოფნა პოლიტიკაში. და მაინც იყო ეს დასავლური შეშფოთების გამოძახილი, უკან დახევა თუ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის გულწრფელი მცდელობა, ფაქტია, რომ კვირის ბოლოს პროკურატურამ მელიას გირაოს გადახდა და ამის შემდეგ სასამართლოში პატიმრობის შეცვლის შუამდგომლობით შესვლა კიდევ ერთხელ შესთავაზა. თუმცა ჯერჯერობით ამაოდ. როგორც ჩანს, მელიას თავისუფლება მრგვალი მაგიდის რაინდთა ცხელი გაზაფხულის რადიკალურ გეგმას არ ესადაგება. დღეს ისინი თათბირობენ ბევრს და დეკლარირებენ იმას, რომ ხელისუფლება პრორუსულია. ოპოზიცია კი უპრეცედენტოდ პროდასავლური. სწორედ ამ ლოგიკით ოპოზიციურ რიტორიკაში რუსი დეპუტატი სერგეი გავრილოვი საკვანძო ფიგურაა. ერთობა ირწმუნება, რომ მელია ახლა არა პარლამენტში შეჭრის მცდელობისთვის დაკავებული ფიგურა, არამედ გავრილოვის ტყვეა. თუმცა საქართველოში ყველაზე არაპოპულარულ გვარსახელს, რომელსაც დღეს ყველა პოლიტიკური მხარე ემიჯნება, ყველა ერთმანეთს უკავშირებს. მმართველი პარტიისთვის გავრილოვის სხვა არავინაა, თუ არა ოპოზიციის მაშველი რგოლი. ნაციონალური მოძრაობა ნიკანორ მელია და გავრილოვი არის ერთი მედლის ორი მხარე. ყოველთვის მაშველ რგოლად ნაციონალურ მოძრაობას ყავს ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი. სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ მმართველ პარტიაში გაჟღერებულ ამ პოზიციას ოპოზიციის ერთ-ერთმა ლიდერმა ძალიან მკაცრად უპასუხა. ასეთი თავხედობა და ასეთი უპატივცემულობა საკუთარი ხალხის მიმართ, როდესაც ხალხი მიგაჩნია იდიოტების ჯგროდ. თუ ამას ჩვენი მოსახლეობა მოითმენს, ის ნაწილი, ვინც მოითმენს, მეტის ღირსი ყოფილა. ახლა უკვე ალბათ ცოტა დაბნეულმა რიგითმა მოქალაქემ თავად უნდა გადაწყვიტოს რისი ღირსია და რას ფიქრობს მასზე იგივე პოლიტიკური ლიდერი, რომელიც რამდენიმე თვით ადრე რუსეთის დუმის დეპუტატებს გავრილოვის ქვეყნიდან გაძევებისთვის გულწრფელად საჯარო დებოდიშებოდა. მე არ შემეშინდება ბოდიში მოვიხადო ამ აბსოლუტურად ცევდიანი ინციდენტის გამო. ბოდიში რომ შეგაწყვეტინეთ, მაგრამ არ დაგასრულებინებთ, სანამ არ მოგიბოდიშებთ. თუმცა ბოდიში, როგორც ჩანს, უკვე წარსულია. ამიტომ ერთობა ახლა თავისუფლების იდეას მარშირებს. ნიკა მელიას გათავისუფლებას ითხოვს და კრიზისის განმუხტვის გზას მხოლოდ ვადამდელ არჩევნებში ხედავს. ერთობას სწამს, რომ ასე გაუშვებს ქართულ ოცნებას ოპოზიციაში, თავად კი კოალიციური მთავრობის შექმნის იდეას შეასხავს ხორცს. და თუ ამ იდეას განხორციელება უწევია, ასე გამოიყურება კოალიციური მთავრობის შემადგენლობა, რომელთაგან ბევრს მთავრობაში მუშაობის 9 წლიანი გამოცდილება უკვე აქვს. თუმცა ამავე მართვის გამოცდილება აქვს საქართველოსაც. თავად პოლიტიკოსებს, რომლებიც ამ ერთობაში არიან, გასული 8 წლის განმავლობაში ერწმუნებოდნენ, რომ ოპოზიციურმა საქმიანობამ ბევრი რამ შესწინათ და ღირებულებებიც გადააფასეს. 2020 წლის 31 ოქტომბრამდე წინასაარჩევნოდ აღიარეს შეცდომებიც, რომლებსაც თავად მცირე გადაცდომებს უწოდებდნენ და ამ ერთი შეხედვით თითქოს იდეალურ მოცემულობაში რეპრესიულმა ჩვევამ მაინც აჩვენა თავისი სახე. რომელმაც ვერ დაიმორჩილა რა ნაციონალური მოძრაობის ოფისთან მელიას დასაკავებლად მისული ვერც ერთი პოლიციელი მუქარით უკვე ოჯახებს გადაწვდა. ეს სპეციალიზმელები დოქსოპოლოები არიან თუ დედები და მემები არ აქვს. ყველას დედას და მამას უნდა მივიდეთ, აუწიონ ყური და სახში მოიყვანონ თავის შვილები. ჩვენ მუშაობთ ახლა რომ თითოეულის მისამართი გამოვხვრათ, ერთხელ უკვე ტელეფონები გამოვხვრათ, თითოეულის მისამართი უნდა იყოს სრობილი. ვინც აი ასეთ რაღაცაზე მოაწერს, ხელს უნდა იცოდეს, რომ მის მას ექნება მგლის ბილეთი და ის არასდროს სახელმწიფო სამსახურში არ იქნება, იმიტომ რომ ის არის მონა სოციალურ ქსელებში მათი სახელები და გვარები. სიცხვილის ბოძებზე. აი, ყველა ბოძზე იქნება მათი გვარი გამოკლული.
ჯერ რომ არ მოსულხარ და უკვე რომ რეპრესიებს აანონსებ, ეს ცალკე თემაა. თუმცა თუ რამეს აჩვენებს პოლარიზებული ქართული პოლიტიკა, ეს ვერ თუ არ გააზრებული შეცდომები და უსწავლელი გაკვეთილებია. როცა უკეთეს მომავალს პირდები და მხარდაჭერას ითხოვ, იგივეთი აღარ უნდა დაემუქრო. როცა გინდა რომ საკუთარ საქმეს კეთილი შინაარსი შესძინო, ოფისს ასასინთა რადიკალური სექტის სავანის სახელი არ უნდა შეურჩიო. ბოლო-ბოლო ალამუთზე გაცილებით დიდხანს აუღებლად ქართული ციხე-სიმაგრეები იდგნენ. და კიდევ, როცა სიმაგრეს ალყას არ ტყავდა, იქიდან თუნდაც მხოლოდ ერთი პატიმარი გამოყავს, ალბათ ისიც უნდა გათვალო, რა შედეგი მოჰყვება იმ ერთი ტუსაღის ტყვეობას. ახლა კი სახეზე ჯერჯერობით პოლიტიკური კრიზისია, რომლიდან გამოსავალიც ჯერ არჩენს და რომელშიც ათობით პოლიტიკური აქტორი დამნაშავეს მხოლოდ სხვაში ეძებს და არამც და არამც საკუთარ თავში. ესაც საქართველოს უახლესი ისტორიის თავისებურებაა. თორემ პოლიტიკოსებს ხანდახან მაინც საკუთარი მავნეზნისთვის რომ ეღალატათ და ზოგჯერ პარტიულ ინტერესებზე წინ უმთავრესი სახელმწიფო რომ დაეყენებინათ, 30 წელიწადში უკეთესი ქვეყანა კი უნდა აშენებულიყო. აშენებულიყო საქმით და არა ქუჩის პოლიტიკით. ვიდრე პოლიტიკური კრიზისი გაღრმავდებოდა, ამას ირწმუნებოდა არჩევნების შემდგომ მთელი 4 თვე დასავლური დემოკრატიული სამყარო. თუმცა მაშინ ბევრისთვის არასასურველი დასავლური გზავნილები ოკუპირებული ტერიტორიების ქვეყანაში, ისევ ოკუპანტის სასიხარულოდ, ქუჩის პარტიულ ხმაურში იკარგებოდა.